Так, да. Каждый момент. А потом с ней эти ларга, мы без проститутки. საყვარელო დედიკო, გიოცავს სამ მარტს და ეს წარი მრავალს გისურვებ ჯანმრთელობასა და ბედნიერებას. ძალიან მენატრები და მიყვარხარ. ვიცი რომ შენც გიყვარვარ და აქ იმიტომ მომიყვანე, რომ კარგად ვისწავლო და ცხოვრებაში რაღაცას მივახციო. დედიკო, არ მინდა რომ შენ თვალზე ცრემლი დავინახო. ღმერთს ვთხოვ რომ ჩემი და გამოაჯანმრთელოს და ჩვენ ყველანი ძალიან ბედნიერები ვიყოთ. მიყვარხარ საყვარელო დედა, გილოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და პირველ დღესასწაულს სამ მარტს. დაესწარი მრავალს, შენ შვილებთან ერთად. იყავი დღე გრძელი და ბედნიერი. შენთან ერთად ყველა დედა სულოცავ ამ დღეს. მარიამ ღვთისმშობელი იყოს შენი მფარველი. გავსი შინაარსის წერილები ზესტაფონის ბავშთა სახლიდან ხშირად იგზავნება, განსაკუთრებით დღესასწაულებზე. წერილების ადრესატები ის მშობლები არიან, რომლებსაც მძიმე სოციალური პირობების გამო არ შეუძლიათ თავიანთი შვილები აღზარდონ. ზესტაფონის წმინდა ბარბარეს სახელობის ობოლ და მიუსაფარ ბავშთა სახლი საქართველოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით და სხალთელი ეპისკოპოსის სპირიდონის ძალისხმევით 1987 წელს დაარსდა. ოლოდ უსამბუდელოე სპირიდონს მიაჩნია, რომ ბავშვის სულიერი აღზრდა და ქრისტეს სიყვარულთან ზიარება ადრეული ასაკიდან უნდა დაიწყოს. ამ პანსიონის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც სწორედ ის არის, რომ პატარების ნეობრივ გარემოში გაიზარდონ, ღირსეულ და სამაგალითო ადამიანებად ჩამოყალიბდნენ. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს საპატრიარქოს მეურნეობაში, მეურნეობა ატარებს წმინდა ილია თესლბიტელის სახელს, რომელიც სპეციალურად არის დაარსებული აი ამ ბავშვთა სახლებისთვის, რომელიც არის ზესტაფონში, ჯავახეთში და რომელიც ამარაგებს ხორცით და ზის ნაწარმით, როგორც ზესტაფონის ბავშვთა სახლს და საბავშვო ბაღებს, ასევე ჯავახეთის ბავშვთა სახლს და ასევე ზემო აჭარის უნივერსიტეტს და ხულოს гимназиас. Да хичаурис гимназиас ასევე. Ну имат амарагებს ძირითადად ხორცით. ხორცეულით. გადმოეცა 2001 წელში. ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დაჭირდა ამის გადმოცემას დიდი დაძაბული შრომა. ამას დაჭირდა ძალიან დიდი თანადგომა ჩვენი პატრიარქის, უწმიდეს და უნეტარესის ილია მეორის, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის. Ძალიან მოგვეხმარა ამის გადმოცემაში უწმიდესის ლოცვა-კურთხევით ბატონი ედვარდ შევარდნაძე პრეზიდენტი. ესე იგი, იმდენად მოგვეხმარა, რომ თვითონ ჩამობზანდა და გადმოცემის დოკუმენტი თვითონ ჩააბარა ბავშვებს. ტერიტორია ზულის თანამშრომლები, ესე იგი, უფროსი თანამშრომელია რამოდენიმე, დანარჩენი ჩვენ პანსიონატის გაზრდილი ბავშვები. აი, ის ანტონი გახლავთ, ეს ლადო, ბატონი გივი შედამხედველი ბარბაკაძე და
Galavani are Kozmanis cuit gaketebuli. Es ar ari ubralo bloki. Kva ari. Karieria ik Kharagaushi Kozmanis kva 100000 metri kva dacirda. 3 kilometri de 600 metria kedlis sigilze. Aba. Ert tselitsatshi, ert kalendarul tselitsatshi gaketa tavidan bolunde. Tliana chemogobilia teritoria. Ეხა მიდის კიდე სარეაბილიტაციო სამუშაოები, იმიტომ რომ თანხები ჭირდება, ახლა ჩვენ რომ გქონდეს დიდი თანხები, ამას ისე მოვაწყობდით. ისე მოვაწყობდით, რომ ძალიან კარგად რა, მაგრამ აი თანხები ჭირდება. ბავშვები დასაქმებულია. აი მაგალითად ეხლა ანტონის ადარი. ანტონს უკვე იმდენი ფული აქვს დაგროვებული, 10000 დოლარი აქვს დაგროვებული დაახლოებით, ეხლა ბინას ყიდულობს. და ეძებენ ეხლა ბინას, მისთვის ოროთახიანი რო იყიდონ რა. ზესტაფონში ცოლს მოიყვანს და აფუძდება კაც. Ეს ნალიებია. ნალიებია, ამაში ვინახავთ მოსავალს, ამაში ვინახავთ სხვადასხვა რამეს, აი ამ ნალიის სიგრძე ალი 80 მეტრია. მაგალითად ჩვენ აქ მოწეული გვაქვს 70 ტონა ხორბალი. უამრავი ლობიო. ეხლა ძირითადად საძოვრად არის ეს, ფუტკრები გვყავს კიდე. 180 სული საქონელი გვყავდა, ცოტა უფრო მეტი. მაგრამ პერიოდულად გვყავს მოზრებს. ან რომელიც არ იწველება და ზროხა არ იქნება. მოზრებს კლავთ და სულ ახალი ხორცი აქვს ჩვენ ბავშვებს. ასევე უნივერსიტეტს აჯარაში, აქედან მიგვაქვს ხოლმე 600-700 კილო ტონა ნახევარი ტონა ესე იკლება პერიოდულად. აი ხახან იბადება ძალიან ხშირად ფოები, ხახანს დაიბადა. ბოლო მე მგონი გუშინ თუ გუშინ წინ დაიბადა. დღეს დაიბადა კიდე? ოჰ. ხო და აი ნახავ თქვენ დაათვალიერებთ ახლა. ეს არის ახალდაბადებული ხო? აი ხა რამოდენიმე საათი წინათაი მოხო, ჯერსველია ისე. რაჯობია ხა, სილამაზეა კაცო, ბუნება. ეკლესია არ აკეთებს ამას, აბა ვინაკეთებს? ეს არის ჩვენი საქონელი, ნაწილი. ნაწილი სხვაგან არის. რაჯობია ხა ამას. შებრუნებული რქები აქვს, შეხედე. ეს უკვე მეორე корпуსია. ამ ბავშვებს ეხა ფაქტიურად რო დავთვალეთ სადღაც 3000 და 3200-მდე ადამიანი გამოდის რო ტრაპეზობს ხოლმე რა. რაჯობია კაცო, შეჭამოს ამ ხალხმა ახალი ხორცი. ბავშვებმა ჭამონ კარგი ყველი. ძალიან მშვენიერი რძე კაცო, რაჯობია ამათ. აი ამ მეურნეობას აქ უდიდესი ძალა, ეხლა წელს მინდა ლობიო გავთოსოთ. ამ დღეებში უკვე ხვალზე ალბათ. და დაახლოებით 15-20 ტონა ლობიო რომ მოვიყვანოთ, უკვე მთელი წელი ლობიოთი გარანტია. ძალიან უყვარს ბავშვებს ლობიო. აი აჭარაში მაგალითად ერთ გაკეთებაზე დაახლოებით 120 კილო ლობიო. 100-120 კილო ლობიო და იმ დღეს როცა ლობიო კეთება, ნუ გადავსებულია ყველაფერი ძალიან უყვარს. ერთმა შეარგოთ კაცს. ზრუნველობას მოკლებულ ბავშვთა პანსიონის გარდა საქართველოს საპატრიარქო ზესტაფონში ორ საბავშვო ბაღს მფარველობს. დღეს ბავშვებისათვის გამორჩეული დღეა. პატარებს განსაკუთრებით ახარებთ მღვდელმთავრის სტუმრობა და ეს სიყვარული საგანგებოდ მომზადებული კონცერტითაც აშკარავდება. მარკულოდ განისმინოთ ეზიაროთ უზარობოთ როქშისტის სიყვარულით მაძიდესოთ ბაიფაროთ აგეთვით ეს ინეთაში სამოცერო დაიმართოთ. Yeah.
ეს არის ესტაფონის წმინდა ნინოს სახელობის ბაგა ბაღი. 2008 წლის 16 დეკემბერს საპატრიარქოს გადაეცა ეს ბაღი. Იყო აბსოლუტურად განადგურებული ეს ბაღი, ჩვენ რომ თავიდან აქ შემოვედით, ფუნქციონირებდა მხოლოდ 4 ჯგუფი და ეტაპობრივად მეუფე სპირიდონის ხელმძღვანელობით დაიწყეთ რემონტი. Მიღება ჩვენთან სულ არის განუწყვეტლივ, არ არის შეზღუდული ბავშვთა რაოდენობა. ბაღი არის უფასო. ეს მშვენიერი დაწესებულება საჯარო ბაღებისაგან იმითაც გამოირჩევა, რომ აქ ბავშვები ეკლესიურ ცხოვრებას ეზიარებიან. წელს დაიწყო ჩვენი ურთიერთობა ეკლესიასთან, როდესაც ზესტაფონში შენდებოდა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ის რაც გაკეთდა ჯავახეთში და რაც შესრულდა აჭარაში და ამ ეტაპზეც მიმდინარეობს ეს სამუშაოები, დასრულებული არ არის შე მთლიანობაში. კაპიტალური ნაწილი ჯავახეთში და კერძოდ ნინოწმინდაში დასრულებულია, ეკმირის ახლა შეკეთებით სამუშაოები გაგრძელდება. აჭარაში სერიოზული ნაბიჯი იყო, როდესაც შუახევში გაიხსნა უნივერსიტეტი და არსთა უნივერსიტეტი. უნივერსიტეტის რეკონსტრუქციაში ვეღულობდით მონაწილეობას. ესეთი პროგრამა, რომელსაც საპატრიარქო ახორციელებს, ეს არის უდიდესი ეროვნული საქმე. ამიტომ იმ დიდი მოღვაწეობის ფონზე, რომელსაც უწმინდესი ჩვენი ქართველი საქართველოს და ქართველი მართლმორწმუნე ეკლესიის შემდგომი წინსვლისა და განვითარებისათვის აკეთებს, ეს იყო ამორჩეული და ძალიან დიდი ნაბიჯი, ეს იყო დიდი ეროვნული საქმე. წლიდან ეს ბავშვები დადიან ჩვენთან სკოლაში. დღესდღეობით სკოლაში არის 152 ბავშვი, ანუ ერთობლივად, და არის 11 ფინანსური კლასი. პირველიდან მე-11 კლასის ჩათვლით. მე-12 კლასი სკოლას არ აყავს, ეს უკვე მეორე წელი არ აყავს და უკვე გაისად ჩვენებად გვეყოლება. ეს სკოლა ქართველების აკვანია აქ და აუცილებელია ამ სკოლის არსებობა და ამ სკოლის უფრო გადიდება და უფრო მეტი ყურადღება, რაც მანამდე ამ სკოლას არასოდეს არ ქონია. სანამ მეუფე სპირიდონი არ გამოჩნდა ჩვენ ცხოვრებაში, ისე რომ ვთქვათ, ეს სკოლა ყოველთვის იყო მივიწყებული. ანუ არავის არ აინტერესებდა ის, რომ ეს სკოლა იარსებებდა თუ არ იარსებებდა, იქნებოდა და თუ არ იქნებოდა. და მე ესე ვფიქრობ, რომ საქართველოში ქართული სკოლის დახურვა ეს დანაშაულია ჩემი აზრით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს კათალიკოს პატრიარქს ილია მეორეს, რადგან ეს ყველაფერი ხდება მისი ლოცვა კურთხევით. ჩამოსულიც კი იყო, რომ ეს ყველაფერი ენახა თავისი თვალით და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ იმედებს არ გაუცრუებთ. ეს იყო 2004 წლის 12 თებერვალი დღე იყო, სამი ღვთისმთავრის დღესასწაული. უწმინდეს ყოველთვის იყავდა ხოლმე ამ დღესასწაულს. და სიონში იყო წირვა. ჯერ სამის ტაძარი არ იყო ნაკურთხი. და უწმინდესმა თავისთან მიმიხმო წირვის დამთავრების შემდეგ საკურთხეველში. და მითხრა, რომ აი ხო მე შენ ისეთი რამე უნდა დაგავალო, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე მომზადე, ესე იგი, უსაკურთხევლის მისაღება და უწმინდესმა მითხრა, რომ შენ ახლა უნდა წახვიდე ჯავახეთში, ახალქალაქში და ნინოწმინდაში, შეარჩიო რაღაც შენობები, სახლები, რომ იქ ჩვენ გავხსნათ ბავშვთა სახლი. საპატრიარქოს ბავშვთა სახლი უდაფუძნეს.
Ეხა ეს ის პერიოდია, როცა ცოტა ეს დაძაბული სიტუაცია იყო. მოხდა მასში რაღაც კონფლიქტები აქ. ჩამოვედით აქა და ცხოვრობდით იქ. ახალქალაქის მონასტერში მეუფე ნიკოლოსთან. Da, დავიარეთ ეს აქაურობა და ესეთი რამე ხდებოდა. ერთ ადამიანთან მივიდოდით, გვეტყოდა 10000 ლარი უნდა ჩვენ სახლსო. მეორესთან მივიდოდით 15 გვეტყოდნენ. მე ისევ იმასთან მივიდოდით 20 გვეტყოდა, ესე მიწევდნენ ფასებს, ну, ეს რო არ გვეტინა. Ну, მე მოვედით და მაშინ ერთი გამგებლის მოადგილე იყო, ქართველი იყო და მაშინდელი აქაური უშრომის თანამშრომელი იყო, ისიც ქართველი იყო. Და იმათ ეს ხო გაიგეს ყველაფერი, მოვიდნენ და მანახეს ეს შენობა. Და მითხრეს იმ რამდენიმე ხნის წინ ის გამგებელი ქართველი გამგებლის ქართველი მოადგილე გამოსულა ტელევიზიაში და უთქვა ყოფილა ქართული სკოლა ამ შენობაში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით აქ. Და ერქვა იაკობ გოგებაშვილის სახელობის მეოთხე სკოლა ქართული. აი ინგრეოდა, ახლა ეს კიდე კარგად არის ხო, ეს არემონტოა ხო. ხო და მაშინ უნდა გენახა თქვენ, აი დაბომბილს გავთარ. იატაკები ჩავარდილი, საერთოდ მივერანებული არაფერი. და ოთხი ბავშვი სწავლობდა. Და ჩვენ რო ჩამოვედით იმ პერიოდში ერთი ბავშვი ამთავრებდა სკოლას, ერთი და სამი ჩებოდა სკოლაში. ხო და პატრიარქის ლოცვაკურთხევით, მისი ძალისხმევით ეს სკოლა გადმოქვეცა საპატრიარქოს. ბავშვთა სახლისთვის და გავარემონტეთ ეს და ჩამოიყვანეთ ბავშვები. აი ესე დაარსდა ეს ბავშვთა სახლი. თავიდან იყო რაღაც ესეთი ეგრეთ წოდებული გაუგებრობები აქ ადგილს, მაგრამ აი უწმინდესის ლოცვით თვითონ ჩავამზადა უწმინდესი აბსოლუტურად ყველაფერი დაარეგულირა. ორი სამ ბავშვი სწავლობდა შიგნიდან. ფაქტიურად დახურვის მიზეზი იყო და შემდეგ ეხა უკვე ეს ბავშვები ჩვენი ბავშვები დადიან იქ და უკვე სკოლა გახდა სერიოზული სკოლა. ბავშვები ზრდებიან ქართული სულისკვეთებით, ეროვნული სულისკვეთებით, რაც აუცილებელია და რა ჩვენ საერო სკოლებს ძალიან აკლიათ. და ერთადერთი ხა ვინც აკეთებს ბავშვების ეროვნული სულით აღზრდას და დედასამშობლოს დიდი ერთგულებით აღზრდას, ეს არის საპატრიარქო სკოლები და გიმნაზიები. ხლა როგორ ხდება ჩვენთან ბავშვის მიღება? ძირითადი რაოდენობა, ძირითადი ბავშვები მოყვანილია მშობლის თხოვნით. აი თქვათ, მშობლები ან გაცილებულები არიან, თქვათ, ან პატიმარია მშობელი, ან ავანტყოფია მშობელი, ან უკიდურესი გაჭირვების ზღვარს ქვემოთ არის, ან საზღვარგარეთ არიან გასული, რაღაც პრობლემები აქვს. ისინი მოდიან განცხადებას გვიწერენ და გთხოვენ, რომ ბავშვი გაგვიზარდეთ. აი სანამ ჩვენ შევძლებთ, რომ ბავშვი თქვათ, ჩვენ თვითონ უზრუნველყოფთ, თქვენ გაგვიზარდეთ. ძირითადი მასა ესეთი არის, ბავშვების რაოდენობა ძირითადი ესე. მაგრამ არიან ისეთი ბავშვებიც, რომლებსაც ძალიან იშვიათი, რომლებსაც ფაქტიურად არავინ არ აქვს. ან და არიან ისეთი ბავშვები, აი მაგალითად ახლა თქვენ დღეს ელაპარაკეთ იმას. არიან ბავშვები, რომელსაც ერთი დღის ნამშობერები გაყინულები მოგვიყვანეს ამოდენიმ. არიან ისეთი ბავშვები, თურქეთში გზიდან დააბრუნეთ ყიდენ შეიძლება ასე ითქვას. ადრეს. და აქედან დაიწყო ეს პანსიონატი. მერე მოყავდათ და ავიდა 200 მეტი. და მერე უკვე იმ ბავშვების ნაწილი აქეთ გადმოვიყო, ნაწილი უკვე თვითონ აქ მოვიდა. ეხლა ფიქრობთ, რომ ზესტაფონის ბავშვთა პანსიონატი კლიენტ აქეთ გადმოვიდეს, უკვე მეოთხე საფრთხე ამისთვის მზადდება. ახლა აქ არის 150-მდე ბავშვი. ისინც რო გადმოვლენ 200 მეტი ბავშვი იქნება და ეხლა ამ ბავშვი უჭირს მშობელს და მოყავს იმითო. შეიძლება აქ როარ მოიყვანოს, არის საფრთხეო ქუჩაში დარჩეს, ხო? აქ იზრდება ეროვნულად. პატრიოტულად იზრდება. საპატრიარქო და საქართველოს დედა ეკლესია 2000 წელი ამას აკეთებს. ობლებს ქუჩაში აგროვებს, მოყავს და ზდის. გიორგი მთაწმინდელმა 80 პატარა ბავშვი აიყვანა და მთაწმინდაზე წაიყვანა. ეს ჩვენი ჩვეულებრივი ორგანული მოვალეობა, ისტორიული მოვალეობა. საქართველოში ერთ-ერთი ტრადიციული დანია. საქართველოში ანუ საქართველოში
კაცრი კლიმატური პირობებისა და მრავალი სოციალური პრობლემის გამო ჯავახეთი ერთ-ერთი რთული რეგიონია საქართველოში. დღეისათვის აქ 150-მდე აღსაზრდელი ცხოვრობს. ისტორიები, რომლებსაც ბავშთა სახლის აღსაზრდელები ყვებიან, ძალიან ჰგავს ერთმანეთს. დედაჩემთან ერთად ცხოვრობდით, მე ჩემი დები ქუთაისში. ჩვენს გვერდით, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, იქვე არის ეკლესია, მამა ილია იყო იქ. ხო და ამ მამა ილიას ყავდა ერთი ნაცნობი ქალი იყო, მორწმუნე ქალი და ერთხელ დედაჩემი იყო სადღაც წასული. ამ ქალმა დაგვინახა და წაგვიყვანა თავის სახლში. ესაა, ესენი რომ მეუფე სპირიდონს რო ის აქვსო, რა ქვია, პანსიონატია იქ ხوار წავიყვანოთო და მე რომ მოხდა რომ ჩვენ წამოგვიყვანეს აქეთ. მე დედაჩემს ესაუბრენ და დათანხმდა და თავიდან მივედი ზესტაფონში. მე ზესტაფონში რამოდენიმე თვე გავჩერდი და წამოვედი აქ. ძალიან მომწონს ეს გარემო და ძალიან ბევრი მეგობრები მყავს შეძენილი. როგორც ჩემმა მეგობარმა თქვა, ისე არის ჩვენიც. ახლა ჩვენ მე და თათოი ძალიან მეგობრები ვართ. აქ ჩვენ ზესტაფონიდან ჩამოვედი, ჩვენზე აქ ორი ვართ მე და ჩემი და. მე და ჩემი და ჩემდას ქვია ქეთი. მე არავინ არ მყავდა, არც დედა და არავინ. დედაზე არ ვიცოდი სად იყო და ვინ იყო. და შემდეგ დედის ბიძაშვილები მოვიდნენ და მითხრენ, რომ დედა მკვდარი გყავსო. დედა ჩემი მოკვდა ავადმყოფობისგან. და შემდეგ აქ რომ მოვედით, აქ ვართ მე და ჩემი და. ჩემდას ქვია ნინო. მე უფე სპირიტონი ძალიან ხშირად მოდის ხოლმე და გვნახულობს. როცა მე უფე მოდის ხოლმე, ჩვენ გალობთ ხოლმე, მღერი ვართ და კონცერტებს ვუტარებთ. ჩვენ ძალიან მე ძალიან მიყვარს მე უფე და ძალიან მომწონს. სულიერ აღზრდასთან ერთად აქ პატარების ინტელექტუალურ განვითარებაზეც ზრუნავენ. სწავლობენ გალობას, ქართულ ხალხურ სიმღერასა და ცეკვას, მხატვრული კითხვის ოსტატობას. ისინი ამ დღისთვის საგანგებოდ მომზადებული კონცერტისათვის დიდხანს ემზადებოდნენ და საკუთარი თავიც მაქსიმალურად გამოავლინეს.
Magaltian aqarashi da kerzot tsxaltis eparkiashi tsminda atvelabusheles sakhelobis universitetis da tsinda grigokhanselis sakhelobis skolis gasna ეს და ასევე მოსამზადებელი განყოფილებების გასნა უდიდესი ეროვნული საქმეა, რადგანაც ჩვენი კუთხის ბავშვებისათვის ხელმიუწვდომელი ხდებოდა უმაღლესი განათლება. სკოლა უკვე წელს მესამე გამოშვება ყავს. ამჟამად სკოლაში სწავლობს 386 მოსწავლე. ძირითადად აი ეს მოსწავლეები არიან შუახევის, ქედის და ბათუმის ასევე ხულოს მუნიციპალიტეტიდან. კერძოდ, სკოლა ძირითადად ემსახურება, რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს, მაგრამ სკოლაში ძირითადად სწავლობს ზემოაჭარის ბავშვები. ასევე სკოლაში სწავლობენ წალკიდან, ოზურგეთიდან, დედოფლისწყაროდან, ახალქალაქიდან, ზესტაფონიდან, ქუთაისიდან და ძირითადად რეგიონებიდან ის ბავშვები, რომლებიც ეკომიგრანტების ოჯახთა შვილებს წარმოადგენენ. ჩვენი სკოლის ბავშვ 80% ბავშვები მიეკუთვნებიან სოციალურად დაუცველ ოჯახებს, რომლებსაც არ შეუძლიათ მომზადებისათვის ცალკე თანხა გადაიხადონ და ამიტომ სკოლა უზრუნველყოფს ამ ბავშვების სრულიად უფასო სწავლებას და უფასო მომზადებას. ამ სკოლის წარმატებაზეა დამოკიდებული ჩვენი კუთხის ახალგაზრდობის ეროვნული რელიგიური აღზრდა და ჩამოყალიბება. აი ამ ჩვენი სკოლის ძირითადი სპეციფიკა და ძირითადი დანიშნულება. ეს არის გუნდი ერთსულოვნება, რომელიც უკვე 3 წელი რაც ამ გრიგოლ ხანძთელის სახელობის სკოლაში არსებობს, ფუნქციონირებს. ეხა წელს რაიონული შეჯიბრი წარმატებით გადავლახეთ და ბემზადებით უკვე რამდენიმე დღეში შემდეგი შეჯიბრისთვის. ყველა წიგნი განაწილებული გვაქვს, როგორც ძველი ახლა ისე ახალი ახლა, ძირითადად წყარო ბიბლია. ეხა რომ შევაფასოთ რეალურად რა მნიშვნელობა აქვს ამ უნივერსიტეტს ზემოაჭარაში, დაჭარის რეგიონში, ალბათ უნდა რამოდენიმე ფაქტი მოვყვეთ ჩვენ. ეხა რამოდენიმე კვირის წინ, დაახლოებით ერთი თვის უკან, როდესაც იქ ხალთის მონასტერში არის, ხალთის მონასტრის ქვემოთ არის სკოლა, საჯარო სკოლა. თქვენ ნახეთ უკვე. და აი ამ საჯარო სკოლის მომპირდაპირე მხარეს, დინარის მეორე მხარეს, ესე იგი გახსნეს მედრესე. მედრესე ეს არის თურქული სკოლა. აი ეს მედრესეს, აი ამ მედრესეს გახსნის ინიციატორები იყვნენ აი ამ საჯარო სკოლის დირექტორი, წარმოვიდგენიათ, ისტორიის პედაგოგი და დირექტორია. მისი მეუღლე, რომელიც ჩვეულებრივად იქ მუშაობდა იმ მედრესეში, თვითონ დირექტორი იმ მედრესეში ისტორიის გაკვეთილებს ატარებდა და მისი რამოდენიმე ნათესავი, რომლებიც ასევე იქ მუშაობდნენ, მათ ჩამოიყვანეს თურქები და მათ დაარსეს ეს გახსნეს. აი ამ სკოლაში ბავშვებს ასწავლიდნენ, რომ აჭარა ეს არ არის საქართველო, რომ აჭარა ეს არის თურქეთი, რომელიც რუსეთმა წაართვა თურქებს. აი ამ სკოლაში ასევე ასწავლიდა, აი ამ მედრესეში ასევე ასწავლიდა ხალთის სკოლის ერთ-ერთი პედაგოგი ქართულ ლიტერატურას და ენას. და იმდენად შეზრუნდა ეს ადამიანი აი ამას, რომ ხედავდა ბავშვებიდან ესეთ, ასე ვთქვათ, გამონათქვამებს, რომ დემონსტრატიულად დატოვა ის სკოლა. მედრესე დატოვა დემონსტრატიულად. მე როგორც კი გავიგე ეს ამბავი იქ ჩვენმა მონასტრის
ძმებმა და მამამ ვინც არის იქ არქიმანდრიტი იმანოვსკი მომახსენა რომ ესეთ სიტუაცია მე იმ წუთში დაურეკე აჭარის განათლების მინისტრს დაურეკე ბატონ ავთანდილს პერიცეს დაურეკე ბატონ მორმანდუმბაძეს ჩავაყენე საქმის გულში რომ მიხედეთ რომ ანტისახელმწიფოებრივი ანტიქართული რაღაც ხდება იქა ეს არის აი თქვენ ჩამოყალიბებული ქართული ხალხის პრობა ქართული სახელმწიფო სტრუქტურა. Ну მეორე დილა შემთან მოვიდა მინისტრის პირველი მოადგილე. გავისაუბრე ჩვენ და მე წავიდა იქ ხალხის სკოლაში, რომ გაეგო სიტუაცია. Და მე ვიდა იქ ელაპარაკა, ეხა იქ რა ელაპარაკეს მე ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ აი გამოშთებ ეხლა რა არის, მაგრამ საოცარი რამეა კაცო. აი ამის შემდეგ, რამოდენიმე დღის შემდეგ მე მომდის წერილი. დათარიღებული ესე იგი აი ამ მინისტრის პირველი მოადგილის ხელმოწერით ბატონი სულიკოთებიძის ხელმოწერით დათარიღებული ერთი დღით ადრე სანამ ის ბატონი სულიკო პირველი მოადგილე ჩემთან მოვიდოდა და მე წაიკითხავთ ახლა ამ წერილს რა წერია აქ აი ამ წერილს თან ერთვის თურქეთის ვიცეკონსულის ერთან გარიფის წერილი რომელიც თხოვს აჭარის განათლების მინისტრს ასევე შოთა რუსთაველის ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის რექტორს თხოვს რომ აიო თურქეთშიო ჩვენო კარი სტიპენდიები გვაქო ბაკალავრიატზე და მაგისტრატურაზეო და ესა ჩვენო გთხოვთ რომ მაქსიმალურად გავავრცელოთ ჩვენი ინფორმაცია რა შეიძლება ბევრი სტუდენტი წამოვიდნენ თქვენიდან რომ ბევრი აჭარელი ახალგაზრდობა რომ ჩვენთან ისწავლონოთ და ძალიან კარგ ესე იგი სტიპენდიებს მიცემთ. რაც არ უნდა მოგეჩვენოთ გასაოცრად და რაც არ უნდა მოგეჩვენოთ წარმოუდგენლად ეხა ეს მინისტრის პირველი მოადგილე ბატონო სულიკო მემწერს. მე უფრო სპირითონს. რო ჩვენთანო შემოვიდაო თურქეთის გენერალურ კონსულიდან ეს წერილიო რომელიცო გვეუბნებაო რომ რა შეიძლებაო ბევრი ბავშვები გამოგვიგზანეთ ჩვენო რომ აქ კარგად ვასწავლოთ აბა თქვენიცითო მე უფე სპირიდონო რასმეთ ბავშვებს გავგზანეთ იმათო მე წერს აბას ეპისკოპოს მართმანდებელ ეკლესიის მდებთავარს ჩემთან რამოდენიმე წლის წინათ მოვიდნენ ბურსაში მოსავლე ახალგაზრდობა და ისინი ტიროდნენ ჩვენ ქართულად ვეღარ ვლაპარაკობთ მათი მენტალიტეტი საშინლად შეღეული იყო არაქართული დაიამგზები 12000 ბავშვი ყავთ გაყვანილი ყავდათ ეხლა შეიძლება კიდეც მიამატეს ამ უნივერსიტეტმა გააჩერა ძალიან ეს პროცესი მინდათ ბელაბუსერიძის სახელობის უნივერსიტეტი 2008 წელს დაარსდა. 2009 წელს უნივერსიტეტმა სტუდენტთა პირველი ნაკადიმი იყო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ უნივერსიტეტს, იქიდან გამომდინარე რომ მოიხსენებათ, ვიდრე ეს უნივერსიტეტი დაარსდებოდა ზემო აჭარიდან და საერთოდ აჭარიდან, იქიდან გამომდინარე რომ მატერიალურად სიდუხჭირეს განიცდიდა საერთოდ მოსახლეობა, ძალიან ბევრი ახალგაზრდობა მოზარდები გაედინებოდნენ, ხდებოდა გადინება თურქეთში სამწუხაროდ. იქ უფასოდ ასწავლიდნენ იქ ბავშვებს და სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ასწავლიდნენ, ბრუნდებოდნენ საერთოდ შეცვლილები, ასე ვთქვა და აბსოლუტურად არასწორ ისტორიულ განათლებას აძლევდნენ და აქედან გამომდინარე დაარსდა ეს უნივერსიტეტი და მალობა ღმერთს ეს ჩვენი ბავშვები აქ იღებენ უმაღლეს განათლებას აბსოლუტურად კვალიფიციურად. სრულიად უფასოა სწავლა. აჭარის მოსახლეობისთვის და სტუდენტებისთვის ასევე არის ორჯერადი კვება, ესეც რა თქმა უნდა უფასოა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რა თქმა უნდა მე უფე სპირიდონის ბოცვა კურთხევით კეთდება ყველაფერი მაქსიმალურად იმისათვის, რომ ბავშვებმა მიიღონ უმაღლესი განათლება. Thank you.
Ticiaurs Universiteti ერთ-ერთი მიმზიდველობა და პრიორიტეტულობა მის გეოგრაფიაში მდებარეობს. Სხვა და შორის ქართული საგანმანათლებლო სივრცისათვის ეს ერთგვარ უცნაურიც არის, იმიტომ რომ ამ სიმაღლეზე ასეთ ვითარებაში ჩვენ სხვა უნივერსიტეტი არ აქვს. ყოველწლიურად აი მისაღები კონტინგენტი ხიჭაურის უნივერსიტეტზე იზრდება. Ანუ მოთხოვნილება ამ უნივერსიტეტისადმი არის, ეს არ არის ხოლმე ჩემი დაკვირვება და ლიტონის სიტყვები, ეს უკვე ოფიციალური სტატისტიკაც არსებობს. უნივერსიტეტმა გაიარა ხელახალი ავტორიზაცია მიიღო. Ყველა პროგრამამ გაიარა აკრედიტაცია და დააკმაყოფილა ის მოთხოვნები, რაც კანონმდებლობით არის განსაზღვრული და ეს ძალიან სასიხარულო და სასარგებლო ფაქტია. Ძირითადად წიგნები შემოტანილი არის, შევსებულია ფონდის შემოწირულობით. Დიდი რაოდენობით წიგნები იქნა შემოწირული ქუთაისიდან, ზესაფონიდან და აგრეთვე მეუფის პირადი წიგნები არის ძალიან დიდი რაოდენობით. 2000-ზე მეტი წიგნია დღეისათვის მეუფის მიერ შემოწირული ბიბლიოთეკაში. Ყველა იმ ფაკულტეტისათვის არსებობს წიგნები, რომლებიც აქ ისწავლება. Დიდი რაოდენობით წიგნები არის გადატანილი ძირითად ბიბლიოთეკაში, რომელიც გაიხსნება ალბათ 1 სექტემბრისათვის. უდიდესი დარბაზი იქნება, შეიძლება ერთდროულად 70-100 მკითხველმაც კი გამოიყენოს ლიტერატურა და მოიწიოს მათთვის საინტერესო საკითხები, როგორც წიგნების მეშვეობით, ასევე ელექტრონული საშუალებებით. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით და ყოვლად უსამღვდელოესის პირიდონის ძალისხმევით სხალთის ეპარქიას წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარი შეემატა. აქეთ არის წმინდა სიმონ კანდანელის სახელობის ეკუდერი ტრაპეზია. Ტაძარში კიდევ ორი ტრაპეზია, რომლებიც ქრისტეს ორი მოციქულის, სვიმონ კანანელისა და მატათა მოციქულის სახელზე იკურთხება. Teule ჩვენ თაგანი აქ მცხოვრები ვერც კი წარმოვიდგენდით რომ დროის ამ მოკლე მონაკვეთში ასე ფერსიცვლიდა ჩვენი რაიონი და ამდენი დაუბრუნდებოდა წინაპართა იმ ძირძველ სარწმუნოებას რომელიც ანდრია პირველწოდებულმა მოიტანა სრულიად საქართველოში და მათ შორის ხულოში ჟამთვითარებისაგან ეს საყოველთაო ცნობილია იმ სამასწლოვანი მრუმე ღამეების შედეგად ჩვენი კუთხე ჩვენი მოსახლეობა დაშორდა რა თქმა უნდა არა ქართულ სიტყვას არამედ წინაპართა სარწმუნოებას. Აი
1991 წელს მეუფე სპირიდონი მაშინ მამა გრიგოლი მოვიდა დიდი ენთუზიაზმით და დაარსა ანდრია პირველწოდებულის სახელობის სასულიერო სასწავლებელი, რომელმაც 20 წლის განმავლობაში საშუალო სპეციალური განათლების 2000-მდე ახალგაზრდა ქალბაჟი მოამზადა. Ხულვარის აჭარის მუსულმანური კუთხე ისტორიის აბედიდობიდან გამომდინარე ძალიან დიდი გაჭირვება და ძალიან დიდი განსასწრული გადაიტანა სამხალხმა 80-იან წლების ბოლოს უკვე თითქმის ტაძარი არ იყო როგორც მოგესმენთ ეს ჩაკეტილი ზონა იყო ესა როგორც საზაზღრო ზონა და აქ სპეციალურ საშვის გარეშე ასე ვთქვათ კაცი ვერ მოხვდებოდა ნენულა გაიხსნა აი ტაძარი აშენდა ესა ტაძარი აშენდა 98 წელში პატრიარქმა პატრიარქი მზადდებოდა ჩამოძანებულიყო მისულის საკურთხევით მოხდა ყველაფერი და ნელა ინათლება ხალხი ხულოში აი ასე შეიძლება რომ ვთქვა რომ მრავლესობა შეიძლება ითქვას რომ აქ ქრისტიანი არის ხულოს ცენტრში ვამოთ რომ სოფლებში პერიფერიებში ისე მუსლიმანობა არის ღვთის ყოლები და ღვთისმოდით აი ჩვენი იმედი გვაქვს და ღვთის იმედით ცხოვრობ და იმედით ვართ ქართულ მიწაზე, რომელიც 300 წლის მანძილზე თურქების მიერ იყო დაპყრობილი, ქრისტიანობა ფეხს თავიდან იკიდებს. გახშირდა აღმსარებლობით მუსლიმი მოსახლეობის ქრისტიანულად მონათვლის ფაქტები. ეს სხალთის, ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარია. რომლის აგების ისტორია წმინდა მეფის თამარის სახელს უკავშირდება. ეს არის ერთადერთი ეკლესია, რომელიც აჭარაში თურქების 300 წლიან ბატონობას გადაურჩა.
1830 წელს მოიდომეს აქ გადაეკეთებინათ ტაძარი მეჩეთად. Და რომ დაიწყეს თავიანთი რიტუალების შესრულება, აი გადმოცემა არის ესეთი, რომ ჩამოვარდა ქვა და დაეცა ხოჯას და ესე იგი მოიყოლა და ის ხოჯა გარდაიცვალა. შემდეგ დაკეტილი ქონათ ეშინოდათ შემოსვლა. Ეს არის აქაური ხალხის ნაამობი, რომელიც ზაქარი ჭიჭინაძემ აღწერა. Შემდეგ გადააკეთეს, ბოსელი იყო აქ რაღაც გარკვეული პერიოდი, ესეთი გადმოცემა არის და ერთ ღამეს ესე გამწლარა მთელი ცხვარი და გადამჩა მარტო მწყემსი. Შემდეგ მოსახლეობამ დაიწყო ქვების გაზიდვა მონასტრის ტერიტორიიდან და როგორც არის გადმოცემა, სოფელში გაჩნდა ჭირი ეპიდემია გაჩნდა და აი შემიხვდნენ რომ ეს ამ ქვის ეკლესიიდან ქვების გამოტანის ბრალი იყო და დააბრუნეს ეს ქვები. დღესაც აი ჩვენ ორი წლის წინ ვიპოვეთ აქედან წაღებული ქვები მოსახლეობაში იყო და აი დავაბრუნეთ ეს ქვები რამოდენიმე ქვა იყო ასეთი და მოვიტანეთ ისევ ახლა მიდის რა აღდგენით სამუშაოები და სწორედ აი ამ აღდგენილ ტაძრებში ეგუტერებში მოვათავსეთ ეს ძველი ქვები. ეს არის მოწამე ტაძარი, იმიტომ რომ აქ გათხრების დროს ინახა ძალიან ბევრი ადამიანების ძვლები, ტაძრის უკან ორმოში იყო ჩაღრილი. Ari varaudi შეიძლება რომ ალბათ აწამეს ეს ადამიანები და შემდეგ ერთად მოათავსეს ორმოში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს ეკუთვნის გაიხსნა ტაძარი, მონასტერი ფუნქციონირება დაიწყო და მისმა უწმინდესობამ ჩამოაბრძანა ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი 1890 წელს და ეს ხატი უამრავ სასწაულს აღასრულებს. დღესაც განსაკუთრებით ეს ხატი არის უშვილოთა შემწე, აი კურნალი არის უშვილობის, უამრავი წყვილი, უამრავი ოჯახი მასთან შევედრებულა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და აი მისი მადლით, მისი მეოხებით აი ამ ოჯახებს ესე იგი შვილი მიცემიათ. Ganisenem skristes perangi, ta sufles didi sa chukhalia.